Ahlagi dro safinaso bazrebis miomakhilvaze gadavinaslot. Bolo savaqro sesiaze, anu gushin ziritadi amerikuli safondo indeksebi shelasprolod 9.5%-it gaizarda damtsutebshits. Safondo birzhebze sheizleba itkvas rom aghvansvlis tendentsia fiksirdeba. Rogorc tavat khedat, sore damtsutebis monatsamebit amerikis 500 umskhulesi kompaniis saerto sabazro kapitalizatsia 0.28%-it aris gazrdili. Aseve imateps Dow Jones-is industriul indeksshi shemavali umskhulesi kompaniebis saerto ghirebulebats zrdis machvenebeli am shemtkhovashi 0.17% შეადგენს, ხოლო რაც შეეხება Nasdaq-ის კომპოზიტურ ინდექსს, ამ შემთხვევაში ტექნოლოგიური კომპანიების ღირებულება 0.72%-ით არის გაზრდილი. Ამერიკიდან ტრადიციულად როა ევროპასა და აზიაში გადავინაცვლოთ, სადაც აგრეთვე ხედავთ აღმასვლას, ოღონდ შედარებით უფრო კვეთრი ფორმებითაც კი. Ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია ამწუთების მონაცემებით თითქმის 9.5%-ითაა გაზრდილი, ხოლო რაც შეეხება ჩინურ პრაგმალურ ინდექსს, შანხაის მისი ღირებულება 2.12%-ითაა გაზრდილი, რაც რეალურად დაკავშირებულია სწორედ ჩინეთის მართულ კომუნისტურ მთავრობასთან, რომელმაც ახალი ეკონომიკური გეგმა დაამტკიცა, რომლის მიხედვითაც რეალურად ჩინეთის სამთავრობო დახმარება ქვეყნის ეკონომიკის მიმართ დრამატულად გაიზრდება, რაც საერთო ჯამში მოიცავს როგორც შეღავატებს, აგრეთვე, რა თქმა უნდა, სუბსიდიებსაც, ასეთი სიახლე კი, რა თქმა უნდა, ინვესტორებმა დადებითად მიიღებს, რადგანაც მოგეხსენებათ, გასულ კვარტალში ჩინეთის ეკონომიკას ზრდის სახარბელო დინამიკა ნამდვილად არ გონიათ, ინვესტორებს კი მოლოდინები გაუარეს და ახლა კი, როგორც ჩანს, მთავრობა სურს მართვისადავები ისევ უკან დაიბრუნოს და ეკონომიკური ზრდის პროცესში უფრო პროაქტიულად იყოს ჩართული, მსგავს სიახლეს კი, რა თქმა უნდა, ინვესტორები სწორედ ასე საკმაოდ დადებითად იღებენ. Რაც შეეხება ჩინეთის მეზობელ სახელმწიფო იაპონიას, ამ შემთხვევაში Nikkei-ის ინდექსთან მიმართება ძირითადი კორექცია გვაქვს და ვარდნის მაჩვენებელი Nikkei-სან 0.06%-ს შეადგეს. საფონდო ბირჟებიდან ტრადიციულად, რა თქმა უნდა, ენერგეტიკულ ბირჟასაც ვინაცვლებთ, სადაც ზრდა შეიძლება ითქვას, რომ დღის განმავლობაში ნავთობთან მიმართებით 1%-ია და ამჟამად ბარელი ბრენტის ღირებულება 83 დოლარსა და 50 ცენტს შეადგენს საშუალოდ, ხოლო WTI-ის, ანუ ამერიკული ნავთობის ფასი 79 დოლარის ფარგლებში მერყეობს ბარელზე. Americul ნავთობის გაძვირების ფონზე გაძვირებულია შეხედულების ბირჟაზე რუსული ნავთობის ღირებულებაც, როგორც თავად ხედავთ, ბარელი ურალის ფასი ამჟამად 67.5 დოლარს შეადგენს, ეს კი 24 საათში 3%-იანი ზრდა, ხოლო ერთ კვირაში თითქმის 21%. Რუსული ნავთობის გაძვირება კი, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ადგილობრივ ბაზარზეც აუცილებლად აისახება, რადგანაც უახლესი მონაცემების თანახმად საქართველოში იმპორტირებული საწვავი, ამ შემთხვევაში ბენზინისა და დიზელის 80% სწორედ რუსეთის ფედერაციაზე მოდის, ხოლო ამ სახელმწიფოში თავის მხრივ ნედლი ნავთობის გაძვირება, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ქართულ ბაზარზეც აუცილებლად უნდა აისახოს და ქართულ ბენზინგასამართ სადგურებსაც საწვავთან მიმართებით ფასების გაზრდა მოუწევთ, ეს უბრალოდ გარდაუვალი მოცემულობა ამწუთების მონაცემებით. Აქვე უნდა ვახსენოთ ისიც, რომ რუსული ნავთობი ახლა უკვე 60 დოლარიანი შულზე, რა თქმა უნდა, მაღლა ივაჭრება, ეს კი იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის მიერ დაწესებულ საფასო ლიმიტზე უფრო ძვირად უწევს სახელმწიფოებს რუსული ნავთობის, ამ შემთხვევაში ნედლი ნავთობის შესყიდვა და ამ შესყიდვას ძირითადად აზიური სახელმწიფოები ახორციელებენ, მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩინეთი, ინდოეთი და თურქეთი, რომელთაც რა თქმა უნდა, დიდი შვიდეულის სანქციები დიდად არადარდებთ, შეიძლება ითქვას, რომ მას სრულად უგულებელ ყოფენ კიდევაც და საერთო ჯამში შესყიდვები სწორედ ამ სახელმწიფოების მიმართულებითაა და საქართველოს, რა თქმა უნდა, ეს ადარდებელი არ აქვს, რადგანაც საქართველო ნედლ ნავთობს უბრალოდ ფიზიკურად ვერაფერში გამოიყენებს, ვინაიდან გადამამუშავებელი ქარხნები ნედლ ნავთობისა ქვეყანაში უბრალოდ არ გვაქვს. Აქვე შეგვიძლია გადავინაცვლოთ მეტალების ბაზარზეც, როგორც თავად ხედავთ, ოქროს ფასი მცირედით გაზრდილია თითქმის 9.5% დღის განმავლობაში და უნცია მეტალის ფასი ამჟამად შეადგენს 1172 დოლარს, ხოლო ვერცხლის ღირებულებამაც მოიმატა მცირედით 1.24% და როგორც თავად ხედავთ, ერთწლიან პერიოდში ოქროს ფასი ბირჟაზე 14.5%-ითა გაზრდილი, ხოლო ვერცხლის დაახლოებით 32%-ით. Ако რა თქმა უნდა, თვალი უნდა გადავალოთ კრიპტობირჟასაც, სადაც ამწუთებში ხედავთ აღმასვლას 0.79%-ით გაზრდილი ინდუსტრიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია და როგორც თავად ხედავთ, საერთო შეფასება შეადგენს 1 ტრილიონ 180 მილიარდ დოლარს. ბიტკოინის ფასი 29200 დოლარის ფარგლებში მერყეობს, ხოლო ეთერიუმის ღირებულება ერთ მონეტაზე საშუალოდ 1859 დოლარს შეადგენს, რაც შეეხება თავად აქტივების საბაზრო ღირებულებას. ბიტკოინი ბირჟაზე 568 მილიარდ დოლარადაა შეფასებული, ხოლო ეთერიუმი 283 მილიარდ დოლარად.
და ბოლოს ტრადიციულად რა თქმა უნდა ეროვნული ვალუტის გასვლით კურსებს უნდა გადავინაცვლოთ. დღევანდელი ვაჭრობის შედეგადაც ლარი ამერიკულ დოლართან მიმართებით მცირედით გაუფასურდა და ამჟამად დოლარის ოფიციალური გასვლითი კურსი 2.60-ია. ევროს გასვლითი კურსი 2.87 შეადგენს, ხოლო ბრიტანული ფუნტის სტერლინგის გასვლითი კურსი 3.34-ია. ამ ეტაპზე ბირჟებზე სხვა საინტერესო სიახლეები და ტენდენციები არ გამოკვეთილა, საქმიან საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი საკითხები თვალზე არ ჩანს.